აღმოსავლეთ აზია, ჩინეთი, ავსტრალია, ეს პატარა კუნძულები და ის შემდეგ. ეს იყო ჯერ კიდე ნათქვამი, მაშინ არ მიუწევიათ ამისთვის ეთყობა ბევრს ყურადღება. მის შემდეგ ამერიკული სამხედრო მანქანის მთავარი ინტერესის სფერო ევროპა და ეს კი არ გახდა. გახდა ის ზუსტად ის. ახლა ტრამპი რასაც აკეთებს, მაგალითად, ტრამპი ხურავს ბაზებს გერმანიაში, ცოტა შორის საბერძნეთშიც, ახდენს ამერიკული ჯარების გადაჯგუფებას მის მოკავშირეებში, ანუ უნგრეთში, ეს კიდე ის მანიშნებელია, ეს იმის მანიშნებელია, რომ ტრამპი ემზადება ევროპის თეატრის თავის შეერაღებული ძალებიდან დაცლისთვის და ეს ჯარები იყოს მხოლოდ და მხოლოდ იმ ქვეყნებში, რომელი ქვეყნებიც ითვლება მოკავშირედ. გაინთავისუფლოს ხელები ამ მიმართულებიდან და მთლიანად გადაერთოს იმ მიმართულებაზე, რომელი მიმართულებაც არის სამხრეთ-აღმოსავლეთ აზია. სასიცოცხლოდ მნიშვნელობის მიმართულება არის არა მარტო ტაივანი. იქ უამრავი სიმდიდრე არის იმ მიმართულებაზე, რომელზეც დომინირებს ჩინეთი, აი ბასეინში, ასე რომ ვთქვათ, და იქ არის ახალ ნავთობს ეძახიან, ესეთი ქიმიური ელემენტები აღმოჩენილი, რომელიც არის ამერიკელების ინტერესების სფერო. ამიტომ ნატომ ამ ხრივაც, აი გვერდით ამ მხრიდან რო შეხედოთ, ხო? ამ ხრივად ამოწურა ამერიკელების ინტერესებს. ამიტომ ამერიკელებს აქვს ყველანაირი მიზეზი საიმასოდ, რომ მოახდინონ ნატოს დაშლა. და მიზეზები პრობლემა არ აქვს მაგის. ელემენტარულად თუ კი მოხდება ანექსია გრენლანდიის, ნატო ავტომატურად დაშლილი. იმიტომ აზრი არ აქვს ესეთ სამხედრო ბლოკის არსებობას, სადაც მოკავშირეები ერთმანეთს ჭამენ. მოკავშირე იმას ნიშნავს, რომ ერთმანეთის ტერიტორიულ მთლიანობას აღიარებ და მორჩა და დამთავრდა. ერთმანეთის დაცვისთვის ხარ და არა ერთმანეთის ჭამისთვის. აი ამაში არის საქმე. ბევრი კითხვაა შემოსული და ვასკოლკას завтра будет თბილისის დროით 8-დან 9 საათამდე. ასე გვაქვს დაგეგმილი თუ რამე არ შეიცვალა. არ ვიცი ძმაო ვერ ვახერხებ ამ აზირალა ხალხის იმას რა ქვია თან ვისაუბრო და თან გავწმინდო ვერ ვახერხებ ნუ მიაქცევთ ყურადღებას და ვინც იბილ სიტყვებს თანდათან მე დავბლოკავ და მოშორდებიან აბა რა სიზამეს მე დაერათ ამ ხალხს აზრი არ აქვს რომ ელაპარაკოთ ყველა უნდა ხარჯოთ რო კალბატონიდან არ შეიძლება ომის გარეშე ვიმეგობროთ ყველასთან და არსად არ შევიდეთ ნატოში მით უმეტეს. როგორ არ შეიძლება, მაგრამ საამისოდ პოლიტიკა უნდა მართო და 30 წელიწადი არის საქართველოს სახელმწიფოს პოლიტიკა და ქართული პოლიტიკური ელიტის ამოსავალი წერტილი არის ხალხის დაბოლებისთვის და მოტყუებისთვის ნატო. ისევე როგორც დღეს ახლა და ამაზე ცხოვრობდნენ მთელი ამ ხნის მანძილზე ეს ბინძური პოლიტიკური ელიტები და ისევე როგორც ვთქვათ ევროპაში ამ მომენტისთვის არის ისტერიკა ატეხილი რომ აი რუსეთი თუ არ შემოიჭრება ეს თუ არ შევაჩერეთ შემოიჭრება იმაში რა ქვია ევროპაში რადგან დღეს ვთქვათ შორის ტრამპმა უპასუხა რომ მას არ ჯერა რომ რუსეთი შემოიჭრება ევროპაში ლიბერალიზმის კლასიკური ლიბერალიზმი აღარ არსებობს და ეს არის დაავადებულთა სექტა რომელიც კაცრავად ხალხო თუ ასე გინდათ ეს ერთმანეთის ლანძღვა გადადეთ და პირადში ლანძღეთ ხო რა არის სერიოზულ საქმეებზე ლაპარაკობ და რა ვიცი აბა ხო აი გივი ამბობს ძალიან საინტერესო თემას